სასიხარულო. საქართველოს ლატარიის კომპანიამ კიდევ ერთი გამარჯვებული გამოავლინა, ამჯერად მეორე საპრიზო კატეგორიის პრიზი 175,889 ლარის მფლობელი 33 წლის ლევან ტოგონიძე გახდა. ტოგონიძემ თანხა ლოტოს რიგით 96 გათამაშებაში 18 დეკემბერს მოიგო. გამარჯვებულს ჩეკის საზეიმო ვითარებაში ლატარიის კომპანიის მენეჯერმა გიორგი ბარკალაიამ გადასცა. ციფრები შევავსო ყოველგვარი ფიქრის გარეშე. ერთადერთი რაც გავაკეთე ეს იყო, რომ იმ ციფრებს ბოლოს დაუმატე ჩემი დაბადების წელი. ხშირი მოხმარებელი არ ვიყავი, მაგრამ ეს იყო მესამე შეძენა ბილეთის. ეს იყო გათამაშება, სადაც 206,000 ლარამდე გაიცა. აქედან 155,000 ლარი გაიცა ჩვენს მეორე საპრიზო კატეგორიის გამარჯვებულზე, ეს არის ლევან ტოგონიძე. მე მინდა ლევანს უსურვო წარმატება, ეს იყო საახალწლოდ საკმაოდ დიდი საჩუქარი ალბათ ლევანისთვის.